ამისთვის ბოდიშს გიხდით. ვთქვათ, გამცით რუსეთის და ლუკას გადავდივით, რომელიც ეხლა ვიდეოებს ორ ან ერთ ვიდეოს მაინც დებს. დაალაიქოთ მისი, გამოიწეროთ მისი არხი, დაალაიქოთ მისი ვიდეოები და დავიწყოთ ეხლა ჩვენ კი თამაში. დღეს ავაშენებთ სახლს. შემდეგ იმაში კიდე გავადიდეთ და მერე ავაშენებთ, გავაკეთებთ ინვენტარში შედი. გავაკეთებთ ბაღს. მან არ მინდა. გავაკეთოთ, დავამუშავოთ ხეები, გავაკეთოთ პირველ რიგში დაზგა ერთი ცალი, ჯვარხები გავაკეთეთ. ეხლა გავადგოთ დაზგა და გავაკეთოთ ნაჯახი ჯერ ხეების მოსაჭარელად. ეხლა მოვჭართ ხეები. ოი, არ მიჭედავს. აი, არ ვიცი რატო არ მიჭედავდა და რავი, ეხლა გაჭედა. ეს ვიდეო არც ისე დიდი იქნება, მაგრამ რა, ჯერჯერობით კარგია. სახლავდებ და გთხოვთ, რომ ჩემი არხი გამოიწეროთ. ჭედავ. აი ამ ჭედვის ბოდიშს გიხდით მეგობრებო. აი ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ არ მიჭედავდა და არ ვიცი თვითონაც რატო ჭედავს. შემდეგ ვიდეოში შევეცდები, რომ გამოვასწორო ეს ჭედვა. აი, ეხლა ნახეთ რა, მაგრამ გამიჭედა. რა უშავს. ეხლა პატარა ქოხი ავიშენოთ. თუ ისინი ამოვჭრათ ხეები, რა თქმა უნდა. აი ესე, აი. აუ. ძალიან ცუდად არის. აი ისე მიდავს, რომ არ ვიცი. აი ესე. ეს პატარა ქოხი ავიშენოთ. ახ, მაგრამ ვერ ხმარობ. მერე შემდეგ იმაში ანუ გვალის მაგივრად აყენებ, თუ იცით, აი ჯვარს, აი თუ იცით რა გეცდინებათ, ჯვარს აყენებ და უფრო კარგად თამაშობ რით. აი ეს პატარა ქოხი ოღონდ არებს მე იმაზე გავაკეთებ, მერე გავაყენებ, იმიტომ რომ რავი, მე ეგრე ვშვები ხოლმე და ესე ჩვენი პატარა ქოხს ვაშენებთ ეხლა. ამ ქოხს ავაშენებ და დავასრულებ ვიდეოს. და მერე შემდეგ იმაში შეიძლება კიდევ სახლის გადიდებაც შევძლო და კიდევ სანადიროდაც წავიდე. თუ ვერ წავედი და ვაფშე თუ ვაფშე ვერც გადავიღე ვიდეო, ხვალ გადავიღებ, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი შემოდის ხვალ. ხო და შეიძლება იმასთან ერთად გადავიღო Minecraft-ი. შეიძლება, არ ვიცი. პლანშეტი უნდა მიეცათ იმისი და რავი. თუ არა და ისე მარტო და მარტო მე გადავიღებ ეხლა. აი მისით არა ვარ, აი მისით მეთქი, გვალით არა ვარ. ჩოული ეხლა პირველად ვთამაშობ მეგობრებო. ამ ავაშენებ და მერე დავამთავრებ ვიდეოს. ხეები არ წავედით რომ მოვჭრათ ხეები იყო ცუდია. აი იქით კი რა არ ხე კიდე იქით ვედოთ. აი. როდესაც გავალაიმაზებ შემდეგ ვიდეოში. და რა შევიცდები, რომ დიდ ხანი ვითამაშო Minecraft-ი. რავი, მე Minecraft-ზე არ ვიღებდი ადრე ვიდეოებს, ისედაც ორი ვიდეო მაქვს დადებული, მაგრამ არ ვიღებდი ისედაც Minecraft-ზე. ვიღებდი უფრო Roblox-ზე, NBA Live-ზე გადავიღე ერთხელ. და რა აი ცოტა ლაგვა გამოსწორდა. არა მეგობრებო, აი აღარ ჭედავს იმდენად. აი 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 მე რა სად ყოფილა? აი კიდევ სად ვიწერდი? ესე და ეს. ოპლა. შემდეგ ვიდეო რა ძალიან კარგი გამომივიდეს, ძალიან კარგი გამომივიდეს და რა. აუ შენი, რა უშავს. ასეთ გავაკეთებ. აი ანდაც დაზგიდან ავალ ესე. აი, მოვიფიქრე უცებ. აუ. ოკეი. აი ესე ლიფს. Minecraft-ში ნუბი ვარ, დედვე მეტყობა. როგორ არის ვაშენებ ხოლმე სახლებს. მე მაგარი ნუბი ვარ ამ იმაში თამაშში. რა ვქნა მეგობრებო, არ ვთამაშობ Minecraft-ს და რავი. შევეცდები ეხლა ვითამაშო ხოლმე. ეხლა გადავხუროთ კი არა. აი ეხლა 1 11 წეღან გამიჭედა Minecraft-ო, რატო ვერ მივხვდი? და რატო? აი Minecraft-ო უნდა მოკლა რა. გავაკეთოთ აქ კარები. აუ. მეგობრებო, აი ეხლა ღამდება და ღამდება. თქვენთვის მასაწყენი რო არ იყოს, ეხლა დავაპაუზებ და გავაგრძელებთ ისევ ვიდეოს. აი მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენც. აი ეხლა დავიწყოთ. სად ვიყავით? აი იქ კარგი უნდა დავიკებინა. წავედით აბა. ეხლა რატომ ძალიან ჭირდა და რას აი ამ სახლს დავამთავრებ ეხლა მე და გადი ის უნდა წავიდე მე, იმიტომ რომ რავი ძალიან დიდი ხანი არ უნდა ვითამაშო ეხლა, ძალიან გამიწელება ვიდეო, პატარა ვიდეო. ო რა კაია. სხვა ვაიმე ო მოდი სკელეტონი ჩაშეთებული. ამო შინა ამო მოდი მოდი აქ. გამიყარე ეგ ტანსაცმელი შედამპალო. მოდი აქ. მოდი, დებილები კი არ მესვლიან. ოი. მოდი აქ, ბიჭო. ბიჭო, ჟენდობას გეფიცე. მოდი აქ მეთქი. მოდი აქ. მომკლავენ, არ მინდა სიკვდილი. სიკვდილი არ მინდა. ო ოია. აუ, მაგარია მეგობრებო, რკინის ოქროს ისინი მაქვს. მაგრამ რამდენიმე ხანი მომთმოკლას. ეხლა გავაკეთებ. დასდგას და დასდგას კი არა კირს და იმას ჩავატოვებთ ამ დასამსმენლებს და მე შეიძლება ვინმე შემოგვიერთდეს ჩემი მეგობარი გიორგი რუსთავცი, რომელზეც გითხარით გამომიწერეთ მისი არხი მეთქი და რა და მე მესმება და მიპლატავებ იმასთან. იმიტომ რომ ეს მაგარია ჩემზე, სულ Minecraft-ს თამაშობს მეგობრებო და Roblox-საც ვთამაშობთ ხოლმე მე და ის. მე და ის მეგობრები ვართ. ერთ კორპუსში ვცხოვრობთ, ერთ ეზოში და ვთამაშობ ხოლმე ეგ. მანდა ჩემი რა. ძალიან ო აი თუ შენ თქვენ თვითონაც ხედავთ როგორ მიჭედავს. ეხლა გავაკეთოთ ეს ბევრი გვინდა. ერთი სკივრი და ერთი კარები. აუ, გამიცანი კარები რა. სად არის სკივრი? აი დავდოთ აი აქ. ჩავალაგოთ. ჩავალაგ არა ის გვინდა, ის ჩავალაგოთ. ესეც ეგ იყოს, ესაც გვინდა. არა, ეს იყოს. ეს გადავალაგოთ. რაზეა დაენჩათებული? არ ვიცი, შვილისო, რა მაგარია. მაგრამ ისრები არა მაქვს, ეგ არის ცუდი. აი ვსიო, გადავალაგეთ რაც არ გვჭირდებოდა. აი. ვსიო, ყველაფერი კარები არ ჩამისვია რა დებილი. არა მეგობრებო, ხო დებილი ვართ. აი მე ერთი ცალი კარები გადმომიტანა. ხო, ერთი. მე კოშკსაც გავაკეთებ და რა. ეხლა იმას გადავხურავ. და აქ დამთავრდება ჩვენი ვიდეო. ეხლა დაიდება ეს ვიდეო, აუცილებლად დაიდება. რა მოხდეს აი ეხლა ხო მიჭედავს მაინც Minecraft-ი, მაგრამ დავიდებ. იმიტომ რომ დიდი ხანი ვიდეოებს არ ვდებდი მე. დიდი ხანი, ძალიან დიდი ხანია ვიდეოები აღარ დამიდია მე. და ამისთვის ბოდიშს ვიხდი. აი ეს, აუ მეყოფა? კი. აი ზუსტად მეყო. აბა მეგობრებო, აბა დღეს ამით დაგიმშვიდობებით ჩემო მეგობრებო. და რა, აბა კარგად, ნახვამდის შემოვალ ვიდეომდე.